შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ერთი პირი ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდები თბილისში დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას დიდი რაოდენობით ნარკოტიკური საშუალება მეტადონი ამოიღეს. ნარკოლოგიური შემოწმებით ბრალდებულს მეტადონის მოხმარების ფაქტი დაუდგინდა. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. თბილისში ერთი პირი დავაკავეთ, რომლის პირადი ჩხრეკისას მეტადონი ამოვიღეთ. გამოძიება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.